კოლევით ახლა მე ვამბობ კოლევებით ყველაზე მეტი პრობლემა იყო სოციალური ინფრასტრუქტურა ტრანსპორტიო კაცო კარგად მუშაობსო ეს კაციო კარგად იმუშავა ვახრის განლობა შედავ ტოვებს სამსახურშიო ახლა თუ ბოლოს ნარმანი არ მოწონდა სახეზე მაშინ ესე თქვა თორე ახლა გუში თუ ვერ აგებდა კაცი გზას და გუში თუ ვერ მოაგვარა სოციალური პრობლემა სამ წელიწად ნახევრის განლობაში დღეს რატომ მოწყვეც ციდან ვარსკვლავებს და ახალი ვინ შემოგთავაზა თავრობაში დიანა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა ხო ერთადერთი ბჭყალებში ერთადერთი ახალი ვინ შემოგთავაზა